დილიდან ხალხმრავლობა თბილისში ცენტრალური ღონისძიებები რუსთაველის გამზირზე თავისუფლების და ევროპის მოედანზე მიმდინარეობს. გამოფენილია სამხედრო ტექნიკა, მიმდინარეობს ფოლკლორული ანსამბლებისა და ქართული ესტრადის ვარსკვლავების კონცერტები, ყვავილების ფესტივალი. სამხედრო ტექნიკის პარალელურად რუსთაველის გამზირზე განთავსებულია სამინისტროების კარვები, სადაც სახელმწიფო უწყებების სპეციფიკის მიხედვით საკუთარ საინფორმაციო კუთხეს ან სერვისებს წარმოადგენენ. 15 საათზე ფიცის მიღების ცერემონიალი დაიწყება. ფიცს 200 წვევამდელი დადებს. ღონისძიებას დაესწრებიან საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერი. ფიცის მიღების შემდეგ ეროვნული გვარდიის სამხედრო საჩვენებელი ორკესტრი საქართველოს სახელმწიფო ჰიმნს შეასრულებს. ღონისძიებას აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, საქართველოში აკრედიტებული უცხო ქვეყნების სამხედრო ატაშეები, თავდაცვის სამინისტროსა და გენერალური შტაბის ხელმძღვანელი პირები, ასევე რიგითი მოქალაქეები დაესწრებიან. ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვრის აღნიშნის დღე, დამოუკიდებლობის. უნდა გაუფრთხილდეთ ამ მონაპოვარს, განვამტკიცოთ და ერთობლივი ძალისხმევით მივახციოთ, რომ საქართველო იყოს ერთიანი, ძლიერი, დაცული და რა თქმა უნდა, საქართველოს მოსახლეობას უნდა კონდეს კეთილდღეობის განცდა. წარმოდგენილი გვაქვს ერთ-ერთი ამბულატორია, არა პროტოტიპი, არამედ ზუსტად ის 82-დან ერთ-ერთი, რომელიც ზეიმის დამთავრებისადმი წავა და დაიკავებს თავის ადგილს ერთ-ერთ სოფელში. ჩვენი სამინისტრო სხვა სამინისტროებთან წარმოდგენილია სტენდი, სადაც არის ქართული სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია, მათ შორის არის ღვინო, ყველი სხვა პროდუქცია, ასევე თაფლი და მეფუტკრეობის პროდუქცია და მოქალაქეებს აქვს საშუალება, რომ დააგებონ ეს პროდუქტები, ასევე შეიძინონ. ხედავ აქ ნათელსახეებს, ძალიან კარგ ადამიანებს, რომლებიც დიდი ხანია არ მინახავს და იმედია, რომ მომავალი 26 მაისი უკეთესი განწყობით იქნება. შემდეგი 26 მაისი კიდევ უკეთესი განწყობით და ჩვენ ასე ნაბიჯ მივაღწევთ იმ დინამიკას, რომ საქართველო იქნება ბევრად უფრო ლამაზი, უფრო მდიდარი და მშვენიერი.